ნარკოტიკების შემდეგ იარაღის და ხელყუმბარის შეძენას მომხმარებლებს SMS-ების საშუალებით სთავაზობენ. რუსულ ენაზე გამოგზავნილ შეტყობინებაში წერია, რომ სურვილის შემთხვევაში ისინი მზად არიან შეკვეთილი მკვლელობა შეასრულონ. კურიერი დაინტერესდა, რეალისტურია თუ არა ეს მესიჯები და SMS-ის ავტორს კითხა რა ღირს იარაღი. Макаровის სისტემის პისტოლეტი 800 ლარი, ტოკარევის თვითდამტენი პისტოლეტი 800 ლარი, სტეჩკინის ავტომატური პისტოლეტი 1200 ლარი, სტეჩკინის სპეციალური რევოლვერი 1300 ლარი, კალაშნიკოვის სისტემის ავტომატი 1500 ლარი. თეცხსასროლი იარაღის ეს შტამბეჭდავი არსენალი ჩვენ და ასობით ქართულ ინტერნეტ მომხმარებელს ინკოგნიტო პირმა საერთაშორისო ნომრიდან გამოგზავნილი შეტყობინებით შემოგვთავაზა. ექსპერიმენტის დროს ჩვენ მას უთხარით, რომ მაკაროვის შეძენა გსურდა და რამდენიმე კითხვა დაუსვით. სადრიცხავ ფულს და სადვიღე პისტოლეტს და კიდევ რომელი ექსტაზი გაქვთ? სადარბაზოში იდება დამალული. მისამართი როგორ მოძებნო? საბურთალოზე. Ирма, რომელიც შეკვეთილი მკვლელობის იარაღის და ნარკოტიკების შეძენის სერვისს გვთავაზობს, მოგცა ანგარიშის ნომერი, კოდი და გვითხრა მეთოდი, თუ როგორ უნდა გადავრიცხოთ თანხა. SMS-მა აჩვენა, რომ ფულად გზავნილს ადრესატი რუსულ რუბლებში მიიღებს. ინსტრუქცია შევასრულეთ და დაპირებული ფოტოც მოვიდა. თუცა შეიძლება იდოს იარაღი. სქემა შემდეგია: ფული ირიცხება რუსულ რუბლებში სპეციალურად მითითებულ ანგარიშზე. ამის შემდეგ კურიერი მიდის და წინასწარ შერჩეულ სადარბაზოში, სპეციალურ სამალავში ტოვებს იარაღს. იღებს ფოტოს და უგზავნის შემკვეთს. ლოკაციის ფოტოს მიღების შემდეგ ადგილზე მყიდველი მიდის და პროდუქტს იღებს. კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ყოფილი უფროსისთვის მსგავსი შინაარსის შეტყობინებები უცხო არაა. ის 2007 წლის ოქტომბრის თვეს იხსენებს და ამბობს, როგორ გამოავლინეს მაშინ საერთაშორისო 17 კაციანი კრიმინალური დაჯგუფება, რომელიც ბაქოდან იმართებოდა და SMS-ების საშუალებით ქართულ მომხმარებელს ნარკოტიკს სთავაზობდა. ირაკლი ქადაგიძე ყვება, რომ სამართალდამცავებს ახალი შეტყობინებების ავტორისა და თანამონაწილეების დაკავება შეუძლიათ და ეს აუცილებლად უნდა გააკეთონ, რადგან სხვა შემთხვევაში ეს ქვეყანას გამოუსწორებელ ზიანს მიაყენებს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდია რეალურად. ეს არანაირი ფეიკი არ არის. ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით შეთავაზება გარკვეული მომსახურების. ეს არის საფრთხის შემცველი SMS-ები და ჯგუფი, რომელიც ამს ავრცელებს, ის მზად არის, რომ იარაღი გაყიდოს და მისთვის არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იყიდის ამ იარაღს. შავი ბაზარი და ეს შავი ხრელები აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში არსებობს. შესაბამისად, ის, რომ დღეს ქვეყანაში ძნელი იყოს შავი იარაღის მოძიება, ნამდვილად არ არის ეს ძნელი. პოლიციის კიდევ ერთი ყოფილი მაღალჩინოსანი ამბობს, რომ შეტყობინებები, რომელიც ვაიბერის საშუალებით მოქალაქეებს ტელეფონით მისდით, შესაძლოა თავად პოლიციის მიერ იყოს ინსპირირებული. შეთაუტიაშვილის ინფორმაციით, ქვეყანაში ნარკოტიკული ნივთიერებების შემოტანა გაზრდილია. აქედან სხვა შემთხვევაში იარაღს ვინ შემოგთავაზებს, ისვე დაგიჭერს ამ იარაღის ყიდვისთვის. მაგრამ რო ჩავთვალოთ, რომ იყო ხოლმე შემთხვევა საკუთარ ნარკოტიკებზე, როცა საქართველოს გარეთ ყოფი მოვაჭრეები ესე სთავაზობდნენ ვაიბერის მეშვეობით, ვოტსაპის მეშვეობით კლიენტებს სხვა სახის ნარკოტიკს. და მე ასე უზრუნყოფდნენ იმას, რომ ეს ნარკოტიკი მიდიოდა საჭირო ადგილას. შეიძლება ეს იმის გაგრძელებაა, შეიძლება როგორც თქვით, თქვათ, პოლიციის მიერ დაგებული ხაფანგია. მაგრამ ზოგადად პრობლემა ის, რომ ნარკოტიკების მიწოდება საქართველოს გაზრდილია, ამაზე მე უნდა რამე აღარ გამათოს.